ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიცით რას დავარქმევთ ჩვენ შვილს სახელს, ამიტომ ვთხოვეთ ჩვენს ბავშვებს, რომ მოეტანათ თავ-თავიანთი იდეა, თუ რომელი სახელი უფრო მეტად მოუხდებოდა. ჩვენ ბიჭს და მოდი ეხლა ერთად ვნახოთ თუ რა სახელები მოიტანეს ბავშვებმა და რა სახელები შემოგთავაზეს თავიანთი აზრით. მოდით ბავშვებო, აბა, დავალაგოთ. იაკობი. ლაზარე ან ლუკა. გიო. გია. გია. გიორგი. სანი. იოანე. დავითი. გაბრიელი. საბა. გაბრიელი უკვე. გიორგი. დანიელი. გიორგი. იოანე. იოაკიმე, იოაკიმე. ლუკა. ლაზარე. ალექსანდრე. გაბრიელი. ნოე. ლაშა გიორგი, დანიელი, ანდრია გიორგი, დამიანე, ლუკა ან ანდრია, მიქაელი, მიქაელი და საბა. ნიკა. ეხლა გადაუთვალოთ. ჩვენ გვაქვს ორი საბა, ორი დანიელი, ალექსანდრეც ორი, ლაშა გიორგი ერთი, ლაზარე ორი, გია სამი, იოანე ორი, დავითიც ორი, გიორგიები 10, გაბრიელი სამი. მოდი დავწეროთ კომენტარებში თქვენი აზრით რომელი სახელი ჯობია და ბოლოს ყველას ერთად შევაჯამებთ და ვნახოთ რომელი სახელი გაიმარჯვებს. ჩვენ ერთი გუნდი ვართ!.